მოგესალმებით, მე ნინო ვარ. დღევანდელ ვიდეოში განვიხილავ მიმდინარე სეზონის ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად პროდუქტს, გამათბობლებს. ჩვენს ქსელში არის წარმოდგენილი ჰოსევენის და კონვექტორის ბრენდის მოდელები, რომლებიც განსხვავდება როგორც კვადრატულობით, ასევე მონაცემებით. პირველ რიგში თქვენ უნდა შეარჩიოთ მოდელი თქვენი კვადრატულობიდან გამომდინარე, რომელიც არის 30-დან 130 კვადრატამდე გათვლილ ფართზე წარმოდგენილი. მოდელებს გააჩნია დახურული წვის კამერა, რომელიც უსაფრთხოების მხრივ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, რადგან არ გამოიყენებს ოთახში არსებულ ჰაერს და ამ შემთხვევაში არის გამორიცხული მოწამვლის რისკი. ჩამრთველი აქვს იტალიური მექანიზმის, რომელიც არის საკმაოდ მარტივი სამართავი. რაც შეეხება ფუნქციებს, აქვს თერმოსტატი, როდესაც ოთახში მიიღწევა სასურველი ტემპერატურა, თერმოსტოპი დაწევს ტემპერატურას მაქსიმუმიდან მინიმუმამდე. აღნიშნული თერმოსტოპის გამოყენება საკმაოდ ეკონომიურ შედეგებს იძლევა, რადგანაც გამათბობელი სრულად იტვირთება მხოლოდ საჭიროების შემთხვევაში. ასევე გამათბობელს გააჩნია საკმაოდ გავრცელებული სისტემა გაზ-კონტროლი, რომელიც წარმოადგენს აირის გაჟონვისგან დამცავ სისტემას. ასევე აქვს ავტომატური ანთება და დაცვა შემთხვევითი ჩართვისგან. ჩემს მიერ განხილული მოდელებისა ელიტის ფილიალებში შეგეძლიათ შეიძინოთ სხვადასხვა მოდელები და ასევე ონლაინ i.gz-ზე. დღეისათვის სულ ეს იყო დროებით.